Telos kampanja Bidzina Ivanishevilis წინააღმდეგ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტერი განხილვის თემა გახდა. მმართველ პარტიას ლელოს რადიკალური ნაბიჯების აღარ უკვირს და განმარტავენ, რომ მათი სამიზნე ამჯერად ბიძინა ივანიშვილია. სოციალურ ქსელში დაწყებული კამპანია მმართველ გუნდს წინა ხელისუფლების მართვის მოდელს და რეპრესიებს ახსენებს. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს ამ თემის პოლიტიკურ შეფასებებს. ლელოს მიზანი, რომ რეპრესიების გატარება ამას სახელმწიფო გუნდის წევრების შეფასებით ადასტურებს ის განცხადებები, რომლებსაც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები აკეთებენ და ასევე ის პოსტები, რომელსაც მამუკა ხაზარაძე სოციალურ ქსელში ავრცელებს. ამბობენ, რომ ლელოს შეტევა მიმართულია ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, სწორედ ბიძინა ივანიშვილზე საუბრობს მამუკა ხაზარაძე, რომელიც აცხადებს, რომ დაბალი რეიტინგის მიუხედავად არჩევნებში გაიმარჯვებს, ხელისუფლებაში მოვა და შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილი იქნება კოვში, თუმცა დამატებით დეტალებზე თუ როგორ ფიქრობს, რომ ეს მუქარა შესრულდება, მამუკა ხაზარაძე მედიასთან არ საუბრობს. სახელმწიფო გუნდში კი აცხადებენ, რომ მეთოდები, რომელზეც ხაზარაძე ჯაფარიძის გუნდი აკეთებს აქცენტს, ნიშნავს ოპონენტების დევნას, განსხვავებული აზრის დევნას და ახსენებენ მათ, რომ ამაში ახალი არაფერია და საზოგადოებას მსგავსი მეთოდები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან უკვე უნახავს. მართალია ხაზარაძის და ლელოს მავნებელური ეგრეთ წოდებული პიარით ამ პარტიაზე და ამ ადამიანზე უფრო მეტი გავიგეთ ვიდრე სხვაზე, მაგრამ ის ბანერი, სადაც საკუთარი საარჩევნო ნომრით შუბლის გახრეტის იმიტაცია უკვე პირდაპირ ბოლშევიკური დახრეტების იმიტაციას იწვევს საზოგადოებაში. სინამდვილეში ლელოც ისეთივე ნაცმოძრაობა არის, როგორც თვითონ ეს პარტია და ესენი ყველანი ერთად არიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. თუ გავიხსენებ ჩვენმა ბიოგრაფიას და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნას, ის ერთ-ერთი მთავარი აქტორი და ორგანიზატორი იყო ზუსტად სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული რეკეტის, როდესაც თავისუფალ და კეთილსინდისიერ მეწარმეებს, ბიზნესმენებს ატერორებდნენ და უკანონოდ ართმევდნენ ქონებას, მათ შორის შუაღამე იტაცებდნენ ამ ადამიანებს და ნების საწინააღმდეგოდ აწერინებდნენ ათასაშინელებაზე ხელს. არ არსებობს არც ლელო, არ არსებობს არც გირჩი, არ არსებობს არც ახლა თუ რაღაც სახელწოდებები რაც აქვს. ეს არის ერთი მთლიანი ნაციონალური მოძრაობა. ის, რასაც ლელო იძახის დღეს, რომ ვიღაცას გააგდებს სახელმწიფოდან, ვიღაცა სადღაც აღმოჩნდება, პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ მათ ზუსტად ისეთივე მმართველობის ნაწილი უნდათ იყვნენ, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა 2012 წლამდე ამ ქვეყანაში. ძალიან არაზუსტი სამიზნე ყავთ შერჩეული. ბიძინა ივანიშვილი არა მხოლოდ ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის, არამედ ჩვენი მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობისთვის, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლების, ოპოზიციური ამომრჩევლისთვის არის სტაბილურობის ფაქტორი. ხაზარაძის მუქარასთან დაკავშირებით პარტიის სხვა წევრებს შეფასებების და კომენტარის გაკეთება უკვე რამდენიმე დღეა უჭირთ, პარტიის ლიდერი კი მედიასთან არ ჩნდება.